I will take hot mineral and look at it in this ready source of water. I'll go to Nana Jane. I will be holding companies, markets, all the down in Beijing. I will be a local premier sponsors. Company hours is Tampus Nevers, Pardon Atada Nicholas Kutanzers, Ძალიან ბედნიერი ვარ, რომ დღეს მგავარ აქ. მგავარი ადამიანების სხვეთი, რომლებიც რამდენიმე წამში ამ სცენაზე ამოწანდებიან. მე გახლავართ რუსთაველი ჰოლდინგ კომპანიის მმართველი, რომელიც მოიცავს კინოთეატრების მართვას, რუსთაველი ამილანი. ამავე დროს კინოპროდიუსერი, მაგრამ არა ამ ფილმის პროდიუსერი. ამ ფილმის პროდიუსერი არის ქალბატონი ნანა, ბატონი ირაკლი სიკოვსკი. მაგრამ მე ჩავერთე ამ ფილმის ცხოვრებაში, მაშინ, როდესაც ნახე ეს ფილმი. არის ესი ოჩემთვის ძალიან სასიამოვნო შოკი და მაშინ ვთქვი, რომ ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რომ ეს ფილმი რაც შეიძლება მეტ მაყურებელს ენახა. და დღეს არის უპრეცედენტო მოვლენა. ჩემი ფილმი თბილისის კინოგაქირავებაში არ გამოსულა, არ გამოსულა თბილისის კინოთეატრებში. იგი ფილმი იწყებს მოგზაურობას საქართველოს რეგიონებში, ქალაქებში, რაიონებში და ეს ფილმის მოგზაურობა და ცხოვრება იწყება საჩხერეთიდან. დარწმუნებული ვარ, რომ ყველგან ისეთივე შეხვედრა და ისეთივე სიტყვა და სიყვარული იქნება ამ ფილმის მიმართ და ბატონი კახის და კაპლოტონი ნამას მიმართ, რაც აქ იგრძნობა ამ დარბაზში. დიდი მადლობა მართლაც ყველას, ვინც ჩაერთვა ამ ფილმის ორგანიზებაში, სიყვა ადგილობრივი კინოთეატრის ხელმძღვანელები, მაგრამ კომპანია ვერსი, ადგილობრივი გამგეობის ხელმძღვანელები, საგრაულოს ხელმძღვანელები, შესანიშნავი ხალხი, მე თავს არ მოგაცნეთ და პირდაპირ გადავალ საქმეზე. მე მინდა სცენაზე ვთქო, ბატონ ნანა ჯანელიძე და ბატონ კახი დავთქვათ. მადლობა, რომ მოგზავნით ჩვენ პრემიერები ვართ და ჩვენი პირველი გასვლა თბილისიდან პრემიერით არის საჩხერეში, აკაკის სამშობლოში. დიდი მადლობა ამისთვის. მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ალბათ ძალიან სამაგებ ღელავთ, რომ ფაქტურად ეს არის პირველი ჩვენება ფილმის, არა თბილისში. ჩვენ გვქონდა ერთი პრემიერა თბილისში და ერთი პირდაპირ ჩამოვედი საჩხერეში. მე იმედი მაქვს, რომ ჩვენ მოგეწონებათ ეს ფილმი, იმიტომ რომ ყველას უყვარს ბატონი კახი. თუმცა მინდა გამოთქვი, რომ ალბათ სამაგად ღელა. ღელა როგორც რეჟისორი, რომელიც აჩვენებს თავის ფილმს მაყურებელს, როგორც ადამიანი, რომელმაც ბატონი კახის წინაშე ღელა და გარდა იმისა, ჩვენ წინაშე რაიდან ჩვენ ყველას გიყვართ ბატონი კახი და ეს არის მინდაც სხვა ვერსია ბატონი კახის. ის არის სევდიანი და თამხიარული. დიდი მადლობა. როდესაც სპექტაკლი გაჩნდა, მაყურებელი მოდის და მსახიობი ხელავს, მე ეს მესმის. ხელამ რომ არ იცი როგორ ითამაშებ, კარგად თუ ცუდად, მაგრამ აი ეხლა რა მაღებდეს, მე ეს არ მესმის. რაკომ ხელავ? ოპერაფერს ვერ შევწვი. არადამ ხელავ. მე მინდა რომ მოგეწონოთ თქვენი სამუშევარი. მე რომ ხელავ, იმიტომ რომ პირველად ჩემ ცხოვრებაში აი ესე სადღაც წაიღეს ფილმი და აი ამ ფილმს გავხევი და გამოვდივარ მაყურებლის წინაშე. უნდა ნახო ჩემი ნამუშევარი ეკრანზე. ეს მაღელვებს ძალიან. ვანდო არ მოგეწონათ. ვანდო ძალიან მოგეწონათ და მე
ძალიან მოწონებულები როიული, ცხოვრებაში ძნელი იქნება. ამიტომ მე დავა ნორმალურად მოგეწონოთ. დიდი მადლობა რომ მოგზანდით თვითონ მეგობრებო. ძალიან დიდ დროს არ წაკარგავთ ეს ფილმი თქვენ. სულ რაღაც ერთი საათი გრძელდება. როგორც ბატონმა დავითმა ზანა საჭხელის შემდეგ იქნება ღონი რუსთავი, შემდეგ ბათუმი და არ ვიცი ეს ბათუმი და შემდეგ რუსთავი. Да. Мы ძალიან მოხარული ვარ, რომ ჩვენი პირველი ასეთი ვოიაჟი დაიწყო საჩხერედან, იმიტომ რომ მაინც ფესვი მაქვს დედის მხრიდან დასავლური. ასე რომ მაინც ეს მუშაობს. გერფოს მეგობრებო. ძალიან დიდი მადლობა თქვენ ყველას და მე მინდამ რომ მე მინდა რომ ეს თქვენ ფილმი მოგეწონოთ, იმიტომ თელი გული და სულით გადავიღეთ, გული და სულით ჩავდეთ ამ ფილმის გაკეთებაში. და ისიც მინდა მოგახსენოთ, რომ ამ ფილმის ავტორი, რეჟისორი გახლავთ ნანა, ბევამ ვარ ადამიანი, რომელიც ნანას ბრძანებებს და ნანას სურვილებს ვასრულებს, ასე ვთქვა, ეკრანზე. გამიჯერებთ თქვენ მე ღვირის კურდები არ მინახია. ას ეს ფილმი მინახია. რომ ნახო ალბათ გული გამისხდება. ამიტომ მე გავალ და თქვენ